ეგ ენიჭებენ მთლიანად, რაც შემოდის აქ შემოსავალი. რაც იყო ბოჭკა იყო, ქათამი იყო, თხა იყო, რაც რამე იყო შემოსული, ყველაფერი აიღო მამასახლისმა, ჩვენ დავრჩით ცარიელი. არც ნაგვიდასაყრელები გვაქვს. ისეთ ამბავში ვართ, აი რო ნახოთ, მე საცავ ვცხოვრობ. ნაგავში ვტრიალებ ჩემი არემარე. მოაქვთ ხალხსა და ყრიან. ვეჩხუბები რაც მოგაქვთ, სანაგვი აქ არის უნდა დავყაროთ. აი რას ეტყვი, რამდენს ეტყვი. მინდორში ვიყავ აი იქა და მოვიდა სააკაშვილი და პირველ რიგში მე ჩამამართვა ხელი. მე მეგონა შემეკითხება მდგომარეობასა და უნდა მეთქვი ერთი ორი სიტყვა. ოთხი ჟურნალისტი მოვიდა, არაფერი არ უთხრა, მინუსიო თორე შენი საქმე ცუდად იქნება. ყველაფერი უნდა უთხრა სიკეთე. რო არა მაქვს სიკეთე როგორ მოგატყუებო კაცო. ეგრე ხალხი იყვნენ იქ, მარტო მე კი არ ვიყავ. მერე ნინელა გამოიყვანე და ნინელამა სულ ყველანი კარგად ვცხოვრობთო, ყველა დასაქმებულები ვართ, არ გვიჭირს არაფერი. მოვიდა მერე ვინ გაგვაგებინა ჩვენ აქ ყველა დათქვეს, ყველა კოტეჯთან ვიყავითო, ყველა დასახლების ხალხს შევეკითხეთო და ყველა უარი განაცხადაო. დავიარე სპეციალურად ყველა შევეკითხე, არავინ მოსულა. არავინ მოსულა და ორ ოჯახმა ის დაირგო ის მთლიანი 100 კოტეჯის ნარგავი და ორი ოჯახმა უნდა შემოიღობოს. დანარჩენები არაფერი. შემოსულიყო World Vision-ი ორგანიზაცია, შეგიძლია მიხვიდეთ იმათთან და გაანკვიოთ ეგ საქმე. შემოვიდა კარტოფილი და დაეთესათ იმათ. კარტოფილი არავინ დათესა. ჩვენ არავინ არ მოიდომა, აქ გამოკრული ქონდა, ტრენინგები ჩატარდა, არავინ არ მოიდომა კარტოფილის დათესვა. უნდა დათესილო კარტოფილი და უნდა მიესცათ მოსახლეობისთვის მერე ამ მოსავლიდან სათესლი. რაკი ამ ორგანიზაციამ ეს ვერ მოხდა და ვერ გაკეთდა რა, მერე მონაწილეობა გააკეთეს და გააკეთეს ქლიავის. აი სხვანაირად იძახია რა, აბა მობრძანე. ქლიავის ბაღი გააკეთეს იმათ და ამ ქლიავის ბაღი ეხლა ხო ჩვენ უნდა გამოვიყვანოთ ეს ახალი ჯიშები და დავურიგოთ მოსახლეობას. იმ ორ კაცს რატომ მიეცა ბადრი ბაშიშვილის ნათესავები, რა პრიორიტეტით შეირჩნენ, რაღა მაინც და მაინც ისინი აღმოჩნდნენ ეგრენი. აი რომელიც იმას იძახის არა, მოიყვანე და ჩემთან ილაპარაკოს იმანა და როგორ შევირჩიეთ, რა შევირჩიეთ გავაგებინებთ. თქვენ ხართ ერთ-ერთი მათ შორის, კიდე მეორე ვინ არის? ნუ არის ერთი აქ.